კიდევ ერთი კონფლიქტის ზონა და ოკუპირებული ტერიტორია აფხაზეთის ომიდან 20 წლის შემდეგ კვლავაც გადმოსასვენებელი რჩება 700-ზე მეტი ჯარისკაცის ცხედარი, თუმცა ამ დრომდე საქართველოში კვლავაც დარჩენილია უსახელო მებრძოლთა საფლავები. მათ შორის არის 14 წლის გიორგი ხუგავი, რომელიც აფხაზეთის ომში ერთ-ერთ ყველაზე სისხლიან შეტაკებაში დაიღუპა. დუშეთის ბატალიონის რიგითი არასრულწლოვანი მებრძოლი ტამშის დესანტის დროს ბრძოლაში მოკვდა. დუშეთის ბატალიონმა აფხაზეთის ომში პროცენტულად ყველაზე დიდი დანაკარგი სწორედ ტამიშის ოპერაციის დროს განიცადა. 1993 წლის ორივლის მოწინააღმდეგე სანაპირო ზოლს მიუახლოვდა და დესანტი გადასხა. მაშინ შტაბი იყო ტამიშის ხიდთან და ჩვენ ვიყავით ზემო ლაბრაში, რომელიც ცოცხლები გადავჭით იმარტის შემდეგ, რომელიც არ გამოარღვია და გამოვედით. და შტაბში მყოფი ხალხი თითქმის სუერთიანად გაწყდა. გადააწყდნენ ჩასაფრებულ დესანტს. მაიმუს საშენთან, ანუ ეგრეთ წოდებულ პიტომნიკთან. წინა მანქანა აუფეთქეს, ბოლო მანქანა აფეთქეს, დანარჩენს უკვე დახვნენ. აი ეგრე მოხდა მაგათი განადგურება. შეტაკებისას ბატალიონის 40 წევრი, მათ შორის კი ყველაზე უმცროსი, 14 წლის გიორგი ხუგაევიც დაიღუპა. ეს კადრები 1993 წელსაა გადაღებული, სადაც გიორგის პირველი და უკანასკნელი ინტერვიუა აღბეჭდილი. ქართველების უსწორობდი იმას, რომ სუმშვიდობაში ყოფილიყვნენ და ტერი აღარ ყოლოდეს საქართველოში. დუშეთის ბატალიონი ინტერნაციონალურ ბატალიონად ითვლებოდა, რადგან იქ თითქმის ყველა ეროვნების ჯარისკაცი მსახურობდა. მათ შორის სამი გოგონა იყო, რომელთაგან ორი სწორედ ტამიშის დესანტთან ბრძოლისას დაიღუპა. ვინც მეგობრები მყავდა, უკვე დავმარხე და ვინც დამრჩა, არ მინდა რომ ისინიც დავმარხო. მინდა რომ მალე დასრულდეს არავისთვის საჭირო ომი და ყველამ თავისი ადგილი იპოვოს ცხოვრებაში. ზარაფრის შეში არ აქონდეთ, ჩვენ ახავას და სწავარია და როგორც შეგვიძლია ესე ვიბრძოლებთ. ქართულ მომხარემ 1993 წელს ამ ქვედანაყოფის ყველა დაღუპული მებრძოლი გადმოასვენა. აფხაზეთიდან ქართული ჯარისკაცების გადმოსვენების პროცესი ამჟამად შეჩერებულია, თუმცა ოჯახის წევრები იმეციტოვებენ, რომ პროცესი უახლოეს მომავალში განახლდება.